Konstantine, Tavzaraşvili Tütmartolobis arçenobis şemdegat şesadzula isev meris savardzilşi aghmochindes qovel shemtkhovashi khalakis pirveli piri armalos rom mas arçenobshi monatsileobis didi surveli aks. TV monitoringis ekskluzivuri informatsiit ki arçenobamde randomime tvitadre shesadzula merobis sakutari kandidatura prorusuli ideologiis matarebelma da biznesmenma Georgi Kandelakmats daaqenos tsnobili xdeva natsionaluri mozdraobisa da evropuli sakartvelos merobis savaraudo kandidatebis vinaobats vin rogo აფასებს ჩვენს მიერ ექსკლუზიურად მოპოვებული სავარაუდო მერობის კანდიდატების შესაძლებლობებს და რა შანსი აქვს გიორგი კანდელაკს, კონსტანტინე თავზარაშვილს, კონსტანტინე ანანიაშვილსა და ვალერი გელაშვილს ვრცლად რეპორტაჟი შოთიკო სადაღაშვილმა მოამზადა. მოვლენებს წინ უგაუსწრებთ ყველაფერი წინ არის და შემდეგ როდესაც უკვე გაირკვევა ეს საკითხი, მაშინ შემიძლია უკვე რომ ბატონო შეთავაზების შემთხვევაში დათანხმდები? შეთავაზების შემთხვევაში ერთხმები და დავთანხმდები. Konstantine Tavzaraşvilis ez ganzxadeba pirdepir tu iriba dadasturebs rom shesadzloa khalakis mokmedi meri 2021 tsilis tvitmartvelobis archenebshi martveli partiis rigebidan isev goris munitsipalitetshi da isev merobis kandidatat vikhilot. Tavzaraşvili dazustebit arambobs, tumsa armalavs rom mas meore vadit archenebshi monatsileobis survili aks. Ikneba tu ara martveli partiis rigebshi Konstantine Tavzaraşvili merobis kandidatis statusit sardgenili da randomad moipovebs khalkhis undobas. Am kitkhvaze pasukhis gatsema kartuli ეს ადგილობრივ ორგანიზაციაში არსურთ. ვერ დაგიდასტურებთ, იმიტომ რომ ამაზე ჯერ არ ქონია საუბარი. ნახოთ, მოვლენებს წინ უგაუსწრებთ, ყველაფერი წინ არის და შემდეგ როდესაც უკვე გაირკვევა ეს საკითხი, მაშინ შემიძლია უკვე რომ ბატონო შეთავაზების შემთხვევაში დათანხმდები? შეთავაზების შემთხვევაში ერთხმები და დავთანხმდები. ვიცი, ვინ კონსტანტინე თავზარაშვილი, როგორ გითხრა, როცა არ ვიცი, ვინ იქნება კანდიდატი და ხა წინასწარ მომალაპარაკოთ. თქვენ რას ფიქრობთ, ბატონო მიშა, კარგი კანდიდატი იქნება? არ უჩ თქვენი აზრით თუ ის იქნება მერობის კანდიდატი ხალხი დაუჭერს თუ არა? შოთიკო, არ ვიცი. TV მონიტორინგის ინფორმაციით 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებში გორის მუნიციპალიტეტის მერობისთვის კიდევ ერთი კანდიდატი ებრძოლებს. ჩვენი წყაროსნობით პრორუსული იდეოლოგიის მატარებელმა და ბიზნესმენმა გიორგი კანდელაკმა მოახლოებული არჩევნებისთვის მზადება უკვე დაიწყო და სავარაუდოდ მისი სამომავლო გეგმები ცნობილი უმოკლეს დროში გახდება. თუმცა უკვე ცნობილია ის, რომ გიორგი კანდელაკმა სამოქალაქო მოძრაობა დაარსა, რომელიც მისი თქმით მიზნად მოსახლეობის დახმარებას ისახავს. საერთ მაგაზე არც არ ლაპარაკი. რა გეგმები გაქვთ? არაფერი. რა იქნება თქვენი თავი დაპირება მოსახლეობისთვის? ჯერჯერობით არაფერი გაქვთ. ჩვენ გვაქვს სამოქალაქო მოძრაობა და დავეხმარებთ ხალხს. და კანდიდატი საიდან მოიგონეთ, თუ კანდიდატი იქნება? არ იქნებით კანდიდატი. არა, არასებულს ვარიანტი. ეგეთი პირველად გავიგე თქვენგან ახლა ეს რას. ამ მოძრაობის მთავარი მიზანი ხალხის დახმარება იქნება. რა თქმა უნდა, დაწყეთ რომ აი ამ ფორმით დახმარებოდით ხალხს. ეს რამდენი წელია, უკვე სადღაც 7 წელია მას ვაკეთებ ჩვენ. თქვენ შეიძლება პირველად გაიგეთ, 7 წელია ოფისი გვაქვს და ვაკეთებთ ამას, ა ჩვენი მოძრაობა. მე მაინტერესებს, თქვენი თავი დაპირება იქნება თუ არა სტალინის ძეგლის დადგმა ქალაქში? არა, თავი დაპირება, ეგ თავი დაპირება არა, მაგრამ მე მაშინაც ვფიქრობ, რომ აუცილებელია ქალაქში დაედგას მუზეუმის ტერიტორიაზე, როგორც სამუზეუმო ექსპონატი. ოფიციალურად ქართულ ოცნებას გაყრელი გიორგი გახარია გორის მუნიციპალიტეტში მერობის სავარაუდოდ რამდენიმე კანდიდატს განიხილავს. თუმცა წყაროებით მოპოვებული ინფორმაციის თანახმად საბოლოო არჩევანს გახარიას გუნდი კონსტანტინე ანანიაშვილზე შეაჩერებს, რომელიც გასულ წლებში პოლიტიკაში და შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობდა. მიღებული ინფორმაციის გადამოწმება თავად გუნდის წევრებთან მსადეთ, თუმცა არც ანანიაშვილმა და არც ხვებმა ჩვენს სატელეფონო ზარებს არ უპასუხეს. ვინ იქნება თქვენი პარტიის გახარიას გუნდის გორის მერობის კანდიდატი? ჩვენ არ მივდივართ, ჩვენ მოვდივართ. შემდგომში ვითანამშრომლებთ და დანარჩენ კითხებზე შემდგომში. ან ჩამოყალიბებული ჯერ არ არის გახარია ვის წარადგენს გორში მერობის კანდიდატად? ამ კითხებზე შემდგომში. კოტი ანანიაშვილი იქნება ეს? ვერ გეტყვით, შემდგომში გიპასუხეთ ყველაფერთან ერთად. TV მონიტორინგის მიერ მიღებული ინფორმაცია ვალერი გელაშვილმა დაადასტურა და თქვა, რომ 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებში ხაშურის მერობის კანდიდატად წარდგენაზე კონსულტაციებს ქართულ ოცნებასთან მართავს, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ის პოლიტიკური პარტიიდან თანხმობას არ მიიღებს, ამ შემთხვევაში გელაშვილი ხაშურის მერობისთვის დამოუკიდებლად იბრძოლებს. მინდა რომ გავხდე ხაშურის მერი. იმ შემთხვევაში თუ არ დაგასახელათ ქართულმა ოცნებამ მერობის კანდიდატად, ხომ არ განიხილავთ რომ იბრძოლოთ დამოუკიდებლად ან რომელიმე სხვა პარტიასთან ერთად?
Ну, მე სხვა პარტიაში წამსვლელი არა ვარ, იმიტომ მე ვარ ქართული ოცნების წევრი და ამიტომ მე ამას ვთვლი, რომ ეს არასწორი იქნება, ჩემი სხვა პარტიიდან განჩისკრა. Ну, თუ იმ შემთხვევაში თუ პარტიამ გადაწყვიტა, რომ მე არა ვარ სასურველი კანდიდატი ხაშურისთვის, მე ხაშურელების აზრი ვიცი, ამიტომ მე მომიწეს დამოუკიდებლად განჩისკრა. Nasyonalur muzrağabasa da Evropul Sakartveloshi Goris Municipalitetis merobis kandidatta vinaobas ara konkreteben, tumsa ambobenden rom konsultatsiebi mimdinareobs da ar aris gamoritskhuli 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებში საერთო კანდიდატი რამდენიმე პოლიტიკურ პარტიასთან ერთად წარადგინონ. Თუმცა იმ შემთხვევაში თუ მოლაპარაკებები ვერ შედგება, შესაძლოა ნაციონალურმა მოძრაობამ გორის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატად ბექა ქორჩილავა, ხოლო ევროპულმა საქართველომ ეთერ ჯალაღანია წარადგინოს. სავარაუდო მერობის კანდიდატები ინფორმაციას თავად არადასტურებენ და ამბობენ, რომ რეპორტაჟში დასახელებულ სავარაუდო მერობის კანდიდატებს არჩევნებში გამარჯვების შანსები ძალიან ნაკლები აქვთ. Merobis savaraudo kandidatebi, romelic am etapistvis aris gashgharebuli kartveli otsnebis gakharias da aseve damoukidebeli kandidatis shesakheb. Mkotrad mianishnebs, ro es adamianebi tu iknebian kandidatebi, dziritadat ert segmentze mouzevt mshaoba, ert amomrchevelze mouzevt mshaoba da dziritadat prorusulad ganqobili da kartveli otsnebis mkhardamcherebis parglebshi edze mozebnian mkhardamcherebs. Rat shegvekheba chven, chven მერობის კანდიდატის დასახელებას არ ჩქარობთ. ბექა ქორჩილავა არის ჩვენი შიდა ქართლის ორგანიზაციის ერთ-ერთი თვალსაჩინო ფიგურა, ასე რომ გამორიცხული ამ შემთხვევაში გამორიცხვით არაფერს გამორიცხავთ და შესაბამისად მივიღებთ გადაწყვეტილებას ცოტა ხანში. ბატონ კოტე თავზარაშვილმა რაც გააკეთა ქალაქისთვის ძალიან კარგად ჩანს, რომ მას არაფერი არ გაუკეთებია და მისი ნოსტალგია ისევ საბჭოთა კავშირია. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ მას არანაირი ძალა არ აქვს, რომ კიდევ ერთხელ ხალხმა მას მხარი დაუჭიროს, ხოლო დანარჩენი კანდიდატები, როგორც ვიცი, ეს არის გახარიას გუნდის წარმომადგენელი და მეორე ბატონი კანდელაკი, მათ მიმართა ცვიტყვი იმას, რომ არც ერთს არ აქვს გამარჯვების საერთო კანდიდატებზე მიმდინარეობს საუბარი გაერთიანებულ ოპოზიციაზე, არა მარტო მერობაზე, არა აგრეთვე მაჟორიტარებზე. დაუჭერენ თუ არა გორელი მოქალაქეები მხარს მართველი და ოპოზიციური პარტიების მიერ თვითმმართველობის არჩევნებში წარდგენილ სავარაუდო მერობის კანდიდატებს. ამ საკითხზე მოსახლეობას არაერთგვაროვანი მოსაზრებები აქვს. მოვიცი ხა მე მაგათ მაინც ამაინც არ ვიცნობდა. რომელიც უფრო უკეთესი იქნება და უფრო დასაქმება იქნება. ძინაცი როგორ ვთქვა, რომელი აჯობებს საბრალოდ? შეხება არ მქონია, არა მაქვს შეხება და ხა, მაგრამ ქალაქის მერი აი ქალაქს რო უყურება რა კეთდება ყველაფერი, ამდენი ასფალტი დაიგო, კეთილ მოეწყო, კეთდება რა, კოტე აკეთებს თუ პავლე, ეს არ ვიცი მე. შეთანხმებულები არიან ბატონო ერთმანეთს. მე ხლა აფნის კაცი ვარ და თუ ჩინაური ჩემი ძმაკაცების შვილები არიან ეგენი. დახმარებული არა, როგორც უნდა, ვინც უნდა მიდის, ვინც უნდა მოდის, აი ვიცი, ესეთი მდგომარეობაა. თვითმმართველობის არჩევნები საქართველოში 2021 წლის ოქტომბერში გაიმართება. პოლიტიკურმა პარტიებმა კი მზადება უკვე დაიწყეს.